გოგოებო, გრინჩი გირჩევნიათ თუ სანტა და რატომ? სანტა. სანტა. გრინჩი. გრინჩი. შენ კაი გოგო ხარ. რატო სანტა? გრინჩი არ არის, მარტო სული არის. სანტა არა. მაინც სანტასკენ ხარ? სანტასკენ რატო უნდა ვიყო? ანუ რატო არ უნდა ვიყო? მოიპარა ახალი წელი, ხო? შობა, შობა. ხო, შობა. და მაგიტო ხარ თქვენ სანტასკენ. ხო. კი. შენ არა. შენ ჩემი დაიკო ხარ. ქონდა მიზეზი. სანტა კლაუსი უფრო გევასება თუ გრინჩი და რატომ? გრინჩი. რატომ? ცოტა სასაცილო არის. თან მარტო როა ცოდოა. გრინჩი. რატომ? ცოტოა გრინჩი, მარტოა და მაგიტო. მეც მარტო ვარ. ვიცი, მაგრამ შენ კაი კაცი ხარ. მართალია. ორივე, რადგან ორივეს თავისი მიზეზი აქვს. სანტა კეთილ რაღაცებს ასრულებს, ყოველ ზამთარს არიგებს ბავშვების საჩუქარს, ხოლო გრინჩი მარტო იყო, მარტო თავისი ძაღლი ყავდა და უვლიდა, ხოლო მერე რომ მიხვდა რომ ცუდ რაღაცებს აკეთებდა, მერე გამოსწორდა და პირიქით ხალხს ახარებდა, ისიც როგორც სანტა. და ხა დაასპოილერა ხალხი, ხედავ შენა. ანუ მაგ ორივე გიყვარს. ხო. ჯიგარი ხარ, კაი ბიჭი ხარ. სანტა. რატო? საჩუქრებს გვიგებს და იმიტომ. შენ რა დაგირიგა? ბურთი. ბურთი. ოჩახ სანტა? და თქვენ რომელი გიჩვენიათ, გრინჩი თუ სანტა დაწერეთ ვიდეოს კომენტარებში. აი მე გრინჩი მირჩევნია, იმიტომ რომ მწვანეები აცვია და მწვანე ფერი მიყვარს.